არ ვიცი, რა ვიცი, თეთრულაა. კაია, შავორზე. თეთრულა. შავ ორიგომ თეთრულა გაამბა. ჩადები ბაქში. კაია, იჭერ შავ ორიგო იჭერს. გაჩია მოყვანა და ორიგონი გინდა, რომელიც გინდა ძმაო, ისა მოარჩიე? მე რა ვიცი. არ ვიცი. ეს არის დედის წყნელი. შენ რაზე იჭერ? აა ძმა. უღურე? ა? მართლა სილიკონზე იჭერდი? დედა სიტყნავს. ეს ახლა სეზონია ამნაირი, ხო. ეს გამომართლე სექსი იმპაქტი. რა? დედის წყნელია. სექსი იმპაქტიო თუ? მაგარი კაცი ხარ, მაგარი ბიჭი ხარ, მაგარი ადამიანი ხარ, საშკა თავისთავად, ჩემი ძმა, ჩემი თამაზიჭი, მიშკა უძლიერესი, თამაზიჭი უძლიერესი. მე რომელ ხელზეც ავიგუნო ძმაო, ყველა მიყვარს, ჩემო ძმა. გულით და სულით ამბობ და კაცობით და ადამიანი. მე ჩემიდან რო ის გაგიგე შენ, ერთი წამით ან სიგლახე, ან შახტაში იბოზა, იბროჭა. არა ძმა, ეს ჩემი საქმე არ არის. ჩემი საქმე არის აგე რა. წამოვალთ აგე. შავორზე, კაი პუშ ჭამთ, ვითევზავებთ, ხან ოკუნს.